ამას ის ზაუმახო საერთოდ დაღი დაგვასვა რა, ორად გავყვეს, როგორც იცით, აღმოსავლეთ საქართველო ხვდა წილად ირანს, დასავლეთ საქართველო ხვდა ოსმალეთს. ეს მოხდა 1555 წელს. საშინელი ფაქტი იყო. ამის მერე სულ დაპყრობილი, ნუ აქამდეც ხო სულ დაპყრობილები ვიყავით. შემდეგ უკვე რუსეთმა დაგვიპყრო, რუსეთის შემადგენლობაში ვიყავით 117 წელი, 3 წელი ვიყავით სულ რაღაც დამოუკიდებლები, მერე ისე 70 წელი საბჭოთა კავშირის დროს ვიყავით. მერე ბნელი 90-იანები, სამოქალაქო ომი, აფხაზეთის ომი, სამაჩაბლოს ომი, საშინელება ხდებოდა რა. მხედრიონი, რა უშუქობა, გაძარცვეს ყველაფერი ისევ ქართველებმა, ყველა ქარხანა გაძარცვეს, რაც კი იპარებოდა ყველაფერს იპარავდნენ. მერე აგვისტოს ომი და ჩვენ გვიკვირს ახლა ესეთ სიტუაციაში, რატო ვართ, ენები აღარ შემოდიან, გადიან, ვეღარ გაიგებენ. ქართველი ცოტავდება, უცხოელი მრავლდება. ახლა საქართველო როგორ პერიოდი, თოთო ბავშვი ვით არის რა. ფეხს იდგავს, ფეხის სიარული უნდა ისწავლოს რა.